ვლადიმერ მნაცაკანიანი, მის ესე კი გახლავთ 40 წელი. წონა 95 კილოგრამი. სიმაღლე 187 სანტიმეტრი. ბიცეპსის და ფორმის ზომა 44 და 42 სანტიმეტრი. ვლადიმერ მნაცაკანიანი. კლავჭიდელი საქართველოდან. რომლის ასაკიც გახლავთ 20 წელი. წონა 95 კილოგრამი, სიმაღლე 187 სანტიმეტრი, ბიცეპსის კარგი ზომის მქონია 46 სანტიმეტრი. სასაცილო იყო მე მგონი და შეგებეთ ავთანდილ თუთბერიძე, საქართველო, პირველი რაუნდი. იწყება დღევანდელი შეხვედრები. და დაიწყება 95 კილოგრამი კატეგორიით. ავთანდილ თუთბერიძე ვლადიმირ მნაცაკანიანის წინააღმდეგ. ძალიან საინტერესო შეხვედრის პირველი კატეგორია და არის გამარჯვება. ავთანდილ თუთბერიძე. პირველი რაუნდი დასრულდა ავთანდილ თუთბერიძის გამარჯვებით. აბარა. Wow, that was very quick and very impressive. Takan! You see big applause for a winner once again, everybody in the house. დატრავმირებული ფეხით მეგობრებო. ძალიან რთულია მერწმუნეთ, ძალიან. მაგრამ ქართული მებრძოლის სული ხო ყველამ ვიცით როგორია, რა? დაისვენა და მეორე რაუნდი დაიწყება. პირველი რაუნდის შემდეგ გავთვალეთ თუთბერიძე 1-0, 1-0 ანგელად რომ კლავჭიდის ამომავალი ვარსკვლავია. და მან ეს სახელი და ეს ტიტული დღესაც დაამტკიცა. ვნახოთ აბა რა მოხდება მეორე რაუნდში. გვექნება თუ არა ოდნავ მაინც დაძაბულობა. მიდის გულშემატკივრობა. უშანსოდ, 2-0, 2-0 მეგობრებო. ბრავო, მეორე რაუნდი მსაჯებო, თქვენ დაგუსვალებები. ბრავო, 2-0 მეგობრებო, აბსოლუტურად უშანსოდ. ავთო, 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 ავთო. მაგრამ ჩვენ ქართველები ხომ სტუმართმოყვარე ერი ვართ და ვლადიმერ მნაცაკანიანიც გავამხნებოთ ტაშეთ თუ შეიძლება მეგობრებო. Your applause to our fighter from Armenia, Vladimir Mnatsakanian. ორი რაუნდის შემდეგ ანგარიშია 2-0 მეგობრებო, ავთანდილ თუთბერიძის სასარგებლოდ. ნახოთ, იქნება თუ არა ოდნავი დაძაბულობა მაინც მესამე რაუნდში. რაუნდის დაწყება. იწყება მესამე რაუნდი. მეგობრებო, გამარჯვებაც და ეგ არის. იწყება მესამე რაუნდი. უმარტივესად. ავთანდილ თუთბერიძე გამარჯვებულია. 95 კილოგრამ წონის კატეგორიაში. ყავს გამარჯვებული. ავთანდილ თუთბერიძეს გრანდ პელაჯიო ნომად კაპიც და სპეციალური მედლით დააჯილდოებს დავით სამუშია, ასევე მრავალგზის ევროპის და მსოფლიოს ჩემპიონი მკლავჭიდში. გთხოვთ დავით. გამარჯვებულს დააჯილდოვებს დავით სამუშია, ქართული მკლავჭიდის ცოცხალი ლეგენდა და არა მარტო ქართულის, მსოფლიო მკლავჭიდის ცოცხალი ლეგენდა ნამდვილად. დავით სამუშია.